საღამოშვიდობის 22 საათზე პირდაპირ ეთერში დღის მთავარი თემების შემაჯამებელი გამოშვება მე ნინო თვალავაძე ვარ. თბილისის ყოფილი მერის ვანო ზოდელავას მდგომარეობა კრიტიკულია, ის რეანიმაციულ განყოფილებაში მართვით სუნთქვაზეა, მას ნიუ ჰოსპიტალში ოპერაცია უკვე ჩაუტარდა. ვანო ზოდელავა ავარიაში წუხელმოყვა, ის აზერბაიჯანიდან საქართველოში ტაქსით მოემართებოდა, რა დროსაც ქვემო ფონიჭალაში ავტოსაგზაო შემთხვევა მოხდა. ერთმანეთს სამი ავტომობილი ოპელის, მერსედესის და ჰონდას მარკის მანქანები შეეჯახა. ადგილზე გარდაიცვალა 25 წლამდე მამაკაცი, რომელიც ოპელის მარკის ავტომობილს მართავდა. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 260-მეთექვსმეტე მუხლის მეხუთე ნაწილით მიმდინარეობს, რაც ტრანსპორტის მოძრაობის უსაფრთხოების ან ექსპლუატაციის წესის დარღვევას გულისხმობს, რამაც ადამიანის სიცოცხლის მოსპობა გამოიწვია. გორში მეხუთე სართულიდან გადმოვარდნილი ბავშვის მდგომარეობა კრიტიკულად მძიმეა, ის რეანიმაციის განყოფილებაში მართვით სუნთქვაზე იმყოფება. 6 წლის ბავშვი რამდენიმე საათის წინ გორის საავადმყოფოდან თბილისში იაშვილის კლინიკაში გადმოიყვანეს. შემთხვევა გორში დღეს სტალინის ქუჩაზე მოხდა. მდგომარეობა შემოსვლისას იყო მძიმე, გადაყვანილია მართვით სუნთქვაზე, ჩატარებულია კომპიუტერული გამოკვლევები, ეხოსკოპია, გაკეთდა მუცლის ღრუსი, რენტგენოლოგიური გამოკვლევები. გამოკვლევების შედეგად დაისვა ქალა სარკვლის მოტეხილობის დიაგნოზი. მწვავე სუბდურული სისხლჩაქცევა არის, არასაოპერაციო ამ ეტაპზე. სხვა მარჯვენა ლავიწისძვლის მოტეხილობა, სხვა ძვლოვანი პათოლოგია ამ ეტაპზე ნანახი არ იქნა. ბავშვს ესაჭიროება განმეორებითი კატეკვლევა თავის ტვინზე, შესაბამისად თუ მდგომარეობა გართულდა, შეიძლება დაჭირდეს ოპერაციული ჩარევა. უკვე მეოთხე დღეა ისლანდიაში გულფოსის ჩანჩქერში 22 წლის ნიკა ბეგაძეს ეძებენ. მისი იდენტიფიცირება ჩანჩქერთან აღმოჩენილი ავტომობილით მოხდა. წინასწარი ინფორმაციით ბეგაძე სავარაუდოდ გულფოსის ჩანჩქერზე სათევზაოდ იყო წასული, რადგან ადგილზე მის მანქანასთან ანკეცებია ნაპოვნი. ასევე ნაპოვნია მისი კუთვნილი მობილური ტელეფონი, პასპორტი და სხვა საბუთები. ბეგაძის მეზობლები აცხადებენ, რომ მომხდარი ფაქტი უბედური შემთხვევაა და თვითმკვლელობის ვერსიას ისინი გამორიცხავენ. მათი თქმით, შემთხვევის შესახებ ოჯახმა გუშინ შეიტყო. საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროში აცხადებენ, რომ საელჩო დაკარგულის ოჯახთან და ისლანდიის ძებნისა და სამაშველო ღონისძიებების ასოციაციასთან მუდმივ კონტაქტზეა. გასული წლის მაისში წავიდა. სწავლობდა ჯერ და შემდეგ რაღაცა სამსახურიც მოძებნა. ხო და თავისი კარიერის ასაწყობად იყო ბავშვი წასული. ესეთი ბავშვი იყო, ესე იგი სიკეთის განსახიერება, ძალიან ზრდილობიანი. ну ай მთელი ბინა ძალიან განვიცდით. ესეთი რაღაცა გამორიცხული იყო მაგ ბავშვისგან, რომ ან თავი მოეკლა, ისეთი ოჯახი შვილი არ იყო ნამდვილად. ვერავის ვერ დააბრალებს ვერც ოჯახი და ვერც ვერავინ. აბა განაცხადეს იქ იმათ პოლიციას შეატყობინეს უკვე ჩვენი საერთო გადასცა და ყველანაირ ღონეს ხმარობენ, რომ ბავშვი იქნება გარდაცვლილი მაინც იპოვო. არიციენ, არავინ არიცის რა მოხდა, როგორ მოხდა ამბავი. მითონცხალში ძალიან ჭკვიანი ბიჭი იყო. ბედური შემთხვევა იყო. კი. და სხვა თემებით განვაგრძობთ გამოშვებას. აქცია აზერბაიჯანის საელჩოსგან. აფგან მუხთარლის მეუღლემ და აქტივისტებმა აზერბაიჯანის ეროვნული პრესის დღესთან დაკავშირებით საპროტესტო აქცია გამართეს. აქციის მონაწილეები ყველა დაკავებული ჟურნალისტის, მათ შორის აფგან მუხთარლის გათავისუფლებას ითხოვდნენ, რომლებიც აზერბაიჯანში პროფესიული საქმიანობის გამო იდევნებიან. როგორც აფგან მუხთარლის მეუღლემ ლეილა მუსტაფაევა აღნიშნა, აზერბაიჯანში მედია თავისუფალი არ არის და მისი დიდი ნაწილი გაჩუმებულია, რადგან აზერბაიჯანის პრეზიდენტის ფონდიდან ფინანსდება. Today is a national press day in Azerbaijan. დღეს ჩვენ მოვითხოვთ აზერბაიჯანში დაკავებული ჟურნალისტების გათავისუფლებას, რომლებიც დაპატიმრებულნი იყვნენ თავიანთი პროფესიული საქმიანობის გამო. სამწუხაროდ, აზერბაიჯანი ერთ-ერთი ის ქვეყანაა, სადაც სიტყვისა და მედიის თავისუფლების დონე ძალიან დაბალია. დღეს აზერბაიჯანში მედიის ნაწილი გაჩუმებულია პრეზიდენტის ფონდიდან დახმარების მიღების გამო. ზოგიერთ ჟურნალისტ ბინებს გადასცემენ და ამით მათ მოსყიდვას ცდილობენ, ხოლო ის ჟურნალისტები, რომლებიც მოსყიდვაზე უარს ამბობენ და თავიანთი სიული მოვალეობის შესრულებას განაგრძობენ, აპატიმრებენ. ერთ-ერთი ასეთი ჟურნალისტი აფგან მუხთარლი თბილისში იყო გატაცებული და აზერბაიჯანში დაპატიმრებული. ათეულობით ჟურნალისტია აზერბაიჯანში დაპატიმრებული. ჩვენ აზერბაიჯანის ხელისუფლებისგან ყველა დაპატიმრებული ჟურნალისტის გათავისუფლებას მოვითხოვთ. Some of their journalists მონაგაცისლინემე
არის და მე აზერბაიჯანში ჟურნალისტები იდევნებიან თავისუფალი სიტყვის გამო. ბევრი მათგანი მოკლეს კიდეც. დღეს ჩვენ ვაპროტესტებთ მედიის წინააღმდეგ მიმართულ რეპრესიებს, ჟურნალისტების დაკავებას და მოუწოდებთ აზერბაიჯანის ხელისუფლებას დაუკოლმებლივ გაათავისუფლოს ისინი. არასამთავრობო ორგანიზაციები ავგან მუხთარლის საქმესთან დაკავშირებით საერთო განცხადებას ავრცელებენ. ისინი გმობენ აზერბაიჯანელი ჟურნალისტის სავარაუდო გატაცების ფაქტს და მოუწოდებენ ხელისუფლებას, რომ დროულად და გამჭვირვალედ გამოიძიოს ეს საქმე და უზრუნველყოს მუხთარლის საქართველოში დაბრუნება. ეროვნული პლატფორმის წევრი ორგანიზაციები მიიჩნევენ, რომ გამოძიების პროცესი ფერხდება, რაც ქვეყნის იმიჯს ლახავს. განცხადებას ხელს 65 ორგანიზაცია აწერს. ავგან მუხტარლის გაუჩინარებიდან, უფრო სწორად დატაცებიდან, თითქმის 2 თვის შემდეგაც არ გვაქვს თავარ კითხვაზე პასუხი. პარლამენტის როლი ამ საქმეში უნდა გაიზარდოს, ყველაზე მინიმუმ უნდა დაინიშნოს მოსმენა ადამიანის უფლებათა კომიტეტში. კარგი იქნება, თუ შეიქმნება საგამოძიებო კომისია, საპარლამენტო საგამოძიებო კომისია, ვინაიდან ამ საქმის მიმართ არსებობს მაღალი საჯარო ინტერესი, ამ საქმის გამო საქართველოს იმიჯი მნიშვნელოვნად დაზიანდა. ცხადია, პარლამენტი უნდა ჩაერთოს ამ პროცესში, პარლამენტი რაღაც განზე დგას, თითქოს ეს მას არ ეხება, თითქოს ეს არ არის პოლიტიკური ორგანო. თუ საგამოძიებო კომისიის შექმნა რაღაც პროცედურებთან არის დაკავშირებული და არასწორ ინტერპრეტაციებს აძლევენ, ადამიანის უფლებების დაცვის კომიტეტს რაღაც ჭირს, რომ მოუსმინოს თქვათ ომბუდსმენს, მოუსმინოს დაზარალებულ მხარეს, გააჩვენოს ჩვენ საზოგადოებას, რომ ადამიანის უფლებების დამცველებს აინტერესებს ადამიანის უფლებები ამ ქვეყანაში და ყველა არიღებენ ხელფასს. შინაგან საქმეთა სამინისტროს სასაზღვრო პოლიციამ 4 დღის წინ დაკარგული მწყემსი დააბრუნა. უწყების ინფორმაციით სასაზღვრო სექტორს შილდას აცნობეს, რომ 18 ივლისს მწყემსი ზურაბ ჩახტაური გაუჩინარდა. პოლიციამ გამოძიების დროს გაარკვია, რომ მწყემსი რუსმა მესაზღვრეებმა რუსეთ-საქართველოს სახელმწიფო საზღვრის მიმდებარე ტერიტორიაზე დაღესტნის მხარეს სასაზღვრო ზოლის დარღვევის გამო დააკავეს. ასევე გაირკვა, რომ ზურაბ ჩახტაურ სასაზღვრო ზოლის მიმდებარე ტერიტორიაზე ცხვრის ძოვების უფლება და სპეციალური საშუალო ჰქონდა. გუშინ რუსმა მესაზღვრეებმა ქართული მწყემსი საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს სასაზღვრო პოლიციის ბლოკ საკუშაკო ვებოს და დასაცავ მონაკვეთზე ქართულ მხარეს გადმოსცეს. მე მის საქმიანობიდან გამომდინარე ცხვარს ვაძოვებდი დასაშვებ ტერიტორიაზე, რაზედაც საშვებ აქვს. შუა დღისით ცხვარი დაეყარა, მეც ჩამეძინა, რო გავიღვიძე, ცხვარი გადადიოდა დაღესტნის ტერიტორიაზე, გავიქეცი მოსაბრუნებლად. რომ მოვიხედე უკან, რუსი სამხედროები დამხვდნენ და 3 დღე ვიმყოფებოდი დაღესტნის ტერიტორიაზე. რომ გამათავისუფლეს, დამხვდნენ შინაგან საქმეთა სამინისტროს სასაზღვრო პოლიციის თანამშრომლები და ჩამომიყვანეს. ლეიბორისტული პარტიის ლიდერი სოფელ ყარაფილაში იმყოფებოდა. შალვა ნათელაშვილი ოკუპირებული რეგიონის მიმდებარე სოფლებში უსაფრთხოების ზომების გაძლიერებას და საგანგებო მდგომარეობის გამოცხადებას ითხოვს. ლეიბორისტების ლიდერი მოუწოდებს პარლამენტს საგანგებო სხდომაზე განიხილოს ოკუპირებული რეგიონების მიმდებარე სოფლებში შექმნილი ვითარება. მე მოუწოდებ საქართველოს ხელისუფლებას სასწრაფოდ მოიწვიონ პარლამენტის რიგარეშე შეხვდომა და გამოაცხადონ რეგიონში საგანგებო მდგომარეობა, ხოლო სოფლებში და დასახლებულ პუნქტებში სასწრაფოდ დააბრუნონ გაყვანილი სპეცრაზმები, რომლებიც ივანიშვილმა თავისი მოსვლისთანავე წაიყვანა აქედან. სოფლის საზოგადოებას მოუწოდებ მეორე მსოფლიო ომი დაიწყო საზღვრების გადასინჯვის მოტივებით. თუ აეს შერჩა რუსეთს დაუშველათ, მესამე მსოფლიო ომი თემსოფლიოში იქნება გარანტირებული. საქართველოს ტერიტორიების სამხედრო ოკუპაცია აბსოლუტურად ღია ფორმით მიმდინარეობს. ასე გამოეხმაურა შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრი ქეთევან ციხელაშვილი იმ ინფორმაციას, რომლის თანახმადაც ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის პარლამენტმა რუსეთთან დადებული ეგრეთ წოდებული შეთანხმების რატიფიცირება მოახდინა. ეს რატიფიკაცია თავისთავად არ წარმოადგენს არანაირ სამართლებრივ და ლეგიტიმურ ინსტრუმენტს, უბრალოდ ფაქტობრივად ხდება, ასე ვთქვათ, შავით თეთრზე გაწერა ამ ტიპის არალეგიტიმური ხელშეკრულებებით იმისა, რომ რუსეთს აქვს ექსკლუზიური კონტროლი საქართველოს ტერიტორიებზე და ეს არის მათი სამხედრო კონტროლი, სამხედრო ოკუპაცია და ეს არის მორიგი მცდელობა ამ ტერიტორიების რუსიფიკაციის და ანექსიის.
Europulma Sakartolo, Marneulis, Municipalitetshi, Merobis, Kandidati, Tsaradgina, Partiis Liderebma, David Bakradzem, Gigi Ugulavam da Giga Bokeriam, Mosakhleobas, Europuli Sakartolos, Kandidatat, Ahmed Imampulievits, Arutines, Partiis Tavzdomarem, Adgilobroebs, Archevno, Programats Gaatsno. Пенсиების გაზდა მარნეულის ბიუჯეტიდან თუ ჩვენ მოგების შემთხვევაში ეს იქნება სოციალური დახმარების ვისაც მოხსნის ყველა ავარდგენთ და პირველ რიგში რაც აწუხებს ჩვენ მოსახლეობას ეს არის სარწყავი წყლები სასმელი წყლები აუცილებლად ჩვენ მივახცეთ ყურადღებას ამ პრობლემებს მოახერხებთ რომ აღარ გქონდეთ ამ მოსახლეობას პრობლემა მარნეულში ევროპული საქართველოს კანდიდატია ახმედ იმამკულიევი ადამიანი რომელმაც ერთხელ უკვე მოიგო გასულ წელს საპარლამენტო არჩევნები და რომელსაც თავრობამ მოგებული არჩევნები მოპარა. მაგრამ ახმედი აგრძელებს ბრძოლას, იმიტომ რომ ის არის ნამდვილი პატრიოტი საქართველოსი, ნამდვილი პატრიოტი მისი რაიონის და ამიტომ დარწმუნებული ვარ, ის გააკეთებს ყველაფერს მარნეულის და მარნეულელების უკეთ ცხოვრებისთვის. ჩვენ გუნდს ევროპულ საქართველოს მარნეულის რაიონში ყავს უძლიერესი კანდიდატი, ადამიანი, ვინც მოიგო წინ არჩევნებში, რომელსაც მოპარეს გამარჯობა, მაგრამ რომელიც აგრძელებს მშვიდობიან ბრძოლას ჩვენი ქვეყნის მომავლისთვის, ეს არის ახმედ იმამკულიევი, ეს არის ადამიანი, რომელიც ჭირდება მთელ საქართველოს. Президент парламентს ვეტო დადებული კანონპროექტები მოტივირებული შენიშვნით გადაუგზავნა. მოტივირებული შენიშვნები პრეზიდენტის ადმინისტრაციის ვებგვერდზე გავრცელდა. გიორგი მარგოლაშვილმა ვეტო ორ კანონპროექტს დაადო ადგილობრივი თვითმმართველობისა და საარჩევნო კოდექსში შესატან ცვლილებებს. ადმინისტრაციაში აცხადებენ, რომ აღნიშნული ცვლილებები ქვეყნის დემოკრატიულ განვითარებას ეწინააღმდეგება. ყველაზე სამწუხარო აქ ის არის, რომ ამ ორი ცვლილებით უარყოფილ ხდება და უკანტრიალდება თვითონ ოცნებისვე მიღწევები. ეს ცვლილებები აუარესებს დემოკრატიის ხარისხს ჩვენ ქვეყანაში. დღეს პირველ კომენტარებში საერთაშორისო ორგანიზაციების ჩვენ ეს დავინახეთ და იმედი მაქვს, რომ სწორედ ამ ტიპის განცხადებებს კარგად და ყურადღებით მოეკიდება ჩვენი უმრავლესობა. Президентის გადაწყვეტილებას ოპოზიციური პარტიები მხარს უჭერენ. ისინი მზად არიან გიორგი მარგოლაშვილის მოტივირებული შენიშვნები გაითვალისწინონ. რაც შეეხება მართლ გუნდს, საკანონმდებლო ორგანოში რიგარეშეს ხდომის ჩანიშვნისთვის ემზადებიან. წინასწარი ინფორმაციით ირაკლი კობახიძე პრეზიდენტს ორ შაბათს მიმართავს და რიგარეშეს ხდომის სავარაუდო თარიღად 26 ივლისი დასახელდება. სწორედ ამ დღეს გაირკვევა პარლამენტი გაიზიარებს პრეზიდენტის მოტივირებულ შენიშვნებს თუ დაძლევს ვეტოს. ეს არის სწორი გადაწყვეტილება, რაც პრეზიდენტმა გააკეთა და აქ დაძლევაში არ არის საქმე. საქმე იმაში, რომ უკეთესი და უფრო სწორი გადაწყვეტილება მივიღოთ, რაც პოლიტიკურ პროცესს გაცილებით უფრო კონსტრუქციულს შექმნის ქვეყანაში და არ შექმნის, ასე ვთქვათ, პოლარიზებისა და დაპირისპირების რაღაც ახალ ელემენტს არ შემოიტანს. ჩვენ ჯერ ეს არ გვითხავს, რომ ვეტოს დაუძლევთ, თუმცა აღა მიგვაჩნია, რომ ის განცხადებები, რომელიც ბრიფინგზე იქნა გაკეთებული პრეზიდენტის მხრიდან, თუ კი იგივე ასე ვთქვათ, შინაარსის პათოსია მათ შორის მის მოტივირებულ შენიშვნებში, ბუნებრივია ძალიან გაგუჭირდება დავეთანხმოთ. თუმცა ჩვენ მზად ვართ, კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ ამას, რომ გავეცნოთ გულდასმით და ყურადღებით მის მიერ გადმოგზავნილ მოტივირებულ შენიშვნებს, თუ კი პრეზიდენტი გვთავაზობს უფრო მნიშვნელოვან რეფორმას და გზას თვითმმართველობის ასე ვთქვათ, განვითარების და გაძლიერების, რა თქმა უნდა, ჩვენ ამას დავეთანხმებით, მაგრამ ბრიფინგზე მის მიერ გაკეთებული განცხადებები პრინციპში პირიქით არის უკან გადადგმული ნაბიჯი თვითმმართველობის. საკონსტიტუციო სასამართლომ კერძო დაცვის ორი კომპანიის სარჩელის განხილვა დაიწყო. კომპანიების შინაგან საქმეთა სამინისტროს და პარლამენტის წინააღმდეგ გამოდიან. მოსარჩელეს სადაოს ხდის კერძო დაცვითი საქმიანობის შესახებ საქართველოს კანონისა და შინაგან საქმეთა მინისტრის 2005 წლის ბრძანების იმ ნაწილებს, რომლებიც დაცვის პოლიციის დეპარტამენტის საქმიანობას არეგულირებდნენ. მოსარჩელეთა მტკიცებით აღნიშნული წარმოადგენს კერძო დაცვითი ორგანიზაციების საქმიანობაზე სახელმწიფოს მხრიდან უხეშ ზემოქმედებას, რაც შეუძლებელს ხდის ამ სფეროში თავისუფალი და კონკურენტუნარიანი არიანი გარემოს არსებობას. მოსარჩელე მხარეს წარმოადგენს კერძო დაცვითი საქმიანობის განმოხორციელებული ორი კომპანია. მათი მოსარჩელე მხარისთვის პრობლემურია ის გარემოება, რომ კერძო დაცვითი საქმიანობის კომპანიების საქმიანობაზე ზედამხედველობის მაკონტროლებელ ორგანოს წარმოადგენს დაცვის პოლიციის დეპარტამენტი, რომელიც არის შინაგან საქმეთა სამინისტროს დაქვემდებარებაში არსებული საჯარო სამართლის იურიდიული პირი. ერთი მხრივ არის მის მაკონტროლებელი ორგანო კერძო დაცვითი საქმიანობის კომპანიებისა, ხოლო მეორე მხრივ თვითონაც შეუძლია შესთავაზოს მომხმარებელს დაცვითი საქმიანობის მომსახურება. დაცვის პოლიციის დეპარტამენტი ფლობს აბსოლუტურად ყველა ინფორმაციას, თუ რა ტარიფებით რომელ ობიექტებს ემსახურებიან კერძო დაცვითი ორგანიზაციები,
ვინც წარმოადგენენ მცველებს, როგორია მათი ანაზღაურება და ასე შემდეგ, შესაბამისად საბაზრო ეკონომიკის პირობების გათვალისწინებით შეუძლებელია ჯანსაღი კონკურენტუნარიანი გარემოს არსებობა, როდესაც შენი კონკურენტი შენი საქმიანობის შესახებ ფლობს ეკონომიკური შინაარსის აბსოლუტურ ინფორმაციას და იმავდროულად შეუძლია გაკონტროლოს. თიანეთის ზარიძეების ჟინვალის 12 კილომეტრიანი გზის მონაკვეთის სამშენებლო სარეკონსტრუქციო სამუშაოები დასრულდა, რომლის ფარგლებშიც ადგილობრივ გზებთან მიერთებები, მოსახლეობის ეზოებში შესასვლელები, ავტომობილის გასაჩერებელი მოედნები და საგზაო ნიშნები მოეწყო. სამშენებლო სამუშაოებზე, რომელიც 2014 წლის მაისში დაიწყო, 80-მდე ადამიანი იყო დასაქმებული. ეს არის ახალი ეკონომიკური გზა, რაც მნიშვნელოვან სარგებელს მოუტანს ჩვენს რეგიონს. გააუმჯობესებს ტურისტნაკადს, დაზოგავს გადამზიდველებისაც დამატებით დროს და ხარჯებს და ვფიქრობ, ეს ახალი ეკონომიკური გზა, რომელიც გაგრძელდება თიანეთის ახმეტამდე. დღეს პეკინის სარეაბილიტაციო შტაბში მორიგი სამუშაოს ხდომა გაიმართა, რომელსაც დედაქალაქის მერიც ესწრებოდა. დავით ნარმანიას თქმით, სამუშაოები დაგეგმილი გრაფიკის მიხედვით მიმდინარეობს და პეკინის ქუჩის რეაბილიტაციის პროცესი 10 სექტემბერს დასრულდება. რაც შეეხება პეკინის ქუჩაზე მოძრაობის ცალმხრივად გადაკეთების შესაძლებლობას, დავით ნარმანიას განცხადებით, ამასთან დაკავშირებით შესაბამისი კვლევა მიმდინარეობს. ხუთ მონაკვეთად აქვს დაყოფილი პეკინი, რომელზეც პირველ მონაკვეთზე უკვე დასრულდა პირველი საფარის მოწყობა, რომლიდანაც შემდგომ გავაგრძელებთ დანარჩენ 4 მონაკვეთზე სამუშაოებს და ჩვენ ვფიქრობთ, რომ დაახლოებით ესე ვთქვათ, მარჯვენა მხარეს დასრულებული იქნება სამუშაოები აგვისტოს პირველ კვირაში. ბუში დავიწყეთ ასფალტის საფარის პირველი ფენის დაგება ერთ მონაკვეთზე, იქ სადაც ყველა ტიპის სამუშაოები უკვე მიწისქვეშ დასრულებული, სამუშაოები 24 საათია რეჟიმში მიმდინარეობს. ყოველაც რათა ამთვის ბოლომდე მარჯვენა მხარეთ ყველა ძირითადი სამუშაო მოუჩეთ და გადავართოთ მოძრაობა მარცხენა მხარეს, რათა შესაბამისად მეორე მონაკვეთზე დავიწყოთ ინტენსიური სამუშაოები. უცხოეთის სიახლეებით განაგზავნეთ გამოშვება. სასამართლო რეფორმა ათიათასობით ადამიანმა გააპროტესტა ვარშავისა და პოლონეთის ქუჩებში. კანონპროექტი, რომელიც ევროკავშირში და შეერთებულ შტატებშიც მკვეთრად გააკრიტიკეს, პოლონეთის სეიმის ზედა პალატამ ხანგრძლივი დებატების შემდეგ ხმათა უმრავლესობით უკვე მიიღო. კანონის ძალაში შესასვლელად მხოლოდ პრეზიდენტის ხელმოწერაა საჭირო. ახალი კანონით უზენაესი სასამართლოს მოსამართლეების დანიშნვის უფლება იუსტიციის მინისტრის კომპეტენციაში გადადის. აქციის მონაწილეები ქვეყნის პრეზიდენტს ანჟეი დუდას კანონპროექტზე ვეტოს დადებისკენ მოუწოდებენ. ყატარი მზად არის შექმნილი რთული სიტუაციიდან გამოსავლის მოსაძებნად მეზობლებთან მოლაპარაკება დაიწყო. ამგვარი განცხადება ყატარისთვის დიპლომატიური და ეკონომიკური სანქციების დაწესების შემდეგ ქვეყნის მართველმა საჯაროდ პირველად გააკეთა. საუდის არაბეთმა, ბაჰრეინმა, არაბთა გაერთიანებულმა საემიროებმა და ეგვიპტემ ყატარს ეკონომიკური ბლოკადის მოხსნის სანაცვლოდ ირანთან კავშირის გაწყვეტა. ტელეკომპანია ალ-ჯაზირას დახურვა და თურქეთის სამხედრო ბაზის გაუქმება მოსთხოვა. ان اي حل لهذه الازمه კრიზისის დროს ნებისმიერი გადაწყვეტილება ორი პირობის დასვით უნდა იქნას მიღებული. პირველი, არ უნდა შეილახოს ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტი და ჩვენი ნება. მეორე, გადაწყვეტილება პატივს უნდა სცემდეს თითოეული სახელმწიფოს სუვერენიტეტს და საერთო ვალდებულებებს. ამ პირობების გათვალისწინებით ჩვენ მზად ვართ ვეძებოთ გამოსავალი ამ კრიზისიდან. რუსეთის ფედერაციის საგარეო საქმეთა მინისტრმა სერგეი ლავროვმა ტელეკომპანია MBC-სთვის მიცემულ ინტერვიუში ვლადიმერ პუტინისა და დონალდ ტრამპის შეხვედრის შესახებ ისაუბრა. როგორც ლავროვმა აღნიშნა, ორი ქვეყნის ლიდერი ჰამბურგში დიდი ოცეული სამიტის ფარგლებში ერთმანეთს იმაზე მეტჯერ შეხვდნენ, ვიდრე ეს ოფიციალურად არის ნათქვამი. We know about რუსეთის ფედერაციის საგარეო საქმეთა მინისტრმა სერგეი ლავროვმა ტელეკომპანია NBC-სთან ინტერვიუში თქვა, რომ ვლადიმირ პუტინი და დონალდ ტრამპი ჰამბურგში დიდი ოცეულის შეხვედრაზე შესაძლოა ერთმანეთს იმაზე მეტჯერ შეხვდნენ, ვიდრე ეს ოფიციალურად არის ნათქვამი. სერგეი ლავროვი დაუფარავი ირონიით მოეკიდა: ამერიკული მედიის მცდელობას გაარკვიონ, ჰქონდათ თუ არა პუტინს და ტრამპს ჰამბურგში ფარული შეხვედრები. როდესაც მშობლებს საბავშვო ბაღში მიყავხართ, თქვენ ხომ ურთიერთობთ ადამიანებთან, რომლებიც იმავე ოთახში იმყოფებიან და კლასში შესვლას ელოდებიან. მაგრამ დიდი ოცეული სამეტი ხომ საბავშვო ბაღი არ არის. დიახ, მაგრამ იქ ყოველთვის არის ადგილები, სადაც ლიდერები ერთმანეთს მოლაპარაკებების დასწყებამდე ხვდებიან. ისინი ხომ ყველანი ერთად ერთი ავტობუსით არმოდიან. ასე რომ შესაძლოა პუტინი და ტრამპი უფრო მეტჯერად შეხვდნენ ერთმანეთს. არ ვიცი, შესაძლოა ისინი ტუალეტშიც კი შევიდნენ ერთდროულად და ეს მათი კიდევ ერთი შეხვედრა იყო.
Sergei Lavrov's interview with the Shertebushtat Epsiarsebul political vitarebazes da Usweskit Horusma, Minister Matkvaromisi, as Ritahla America, she Donald Trump said, establishment choris Brzola Mimdinarebs, Rusetiki and Brzola, she Arabis Mharesarichers. Brzola Grzeldeba, Matsur Tam administration, yes, Horebagaum Saron. It's a friendly Trump is Brzola. It's absolutely a The President Trump is a friendly one. Tetris Sakhlis Press Mdivani, Sean Spicer, Tanab de Opitan Gadat Kaspicer, Magadat Gomam, the Gans Hadabagak, Tedat Quorum, President, but Donald Trump, Odidesi, Shetstoma Dausha, Rodisat Pinasisti, Antoni, Scaramucci, Sazukadobas, and Urtier Tobis Department, is Director at Danishnam. Spicer, Misma, Muadglem, Sara Sanders Mashetswala. I want to thank personally Sean Spicer. Medidi Survilim Kondarum Shoni Akopiliko, Magramangadas with Arum Sasla Jobda, Pikrob Missy Snabijin, Nathan Metrolepsi, Mazeturo Gori Adamian, Yazarogor Mushobs, Gunstanertat, Masasati Damoki de Bulebakonda, Tuki Antoni Mova, Massamushao at Vilsga with our supplep, Meshon Yamguari Damoki de Bulebis Gamma Mikwasta Paseb, Minda Dagars Mundotrom, Mastanara Nairutahmo Bar Max. And I wish him well. Specialist BGOs is Russian, Montarimis is Russia, the Gadmik and Abuzaro, Sandrom de Italy and Bitsgema Sabertinet, Turkachim Nishnovan in Grevagamo, Itzia, Dioba, Ori Adamian, Bolomona Semabit, Kunzukosi, Assots Adamia Zemet, Maskhadas Hosim, Dimistra, Mami, or Turkachik, Mits is Russia, the Gad, or Sormosta, Zemet, Adamian, Idashadam, Hutimat Ganism, Gomareoba, Criticulia. Specialist Ebi Gushi Negios is Rashi Moktari, Mrs. Rutmik and Bulzaral Situlian, Roman Matsabers Nesada, Turkachim Nishtolovan in Greva Gamoizuia, Oria Damianikita Yupa, Persnun Konsul Kosen, Trian Adgana Turda Mechetis Minarati, Dangreulia Zueli, Quis Sahlebi, Kuchebi Nangreve Bitaris Shahergili. Ახალი შენობები მათ შორის სასტუმროები კი პრაქტიკულად არ დაზარალებულა, თუმცა ტურისტების უმეტესობა მღამე მაინც ქუჩებში გაატარა. Ტელევიზორი გადმოვარდა, ყველაფერი დაახლოებით 20 წამი გაგრძელდა, ძალიან შეგვეშინდა. Bolo მონაცემებით კონსულზე 100 ადამიანზე მეტმა სხვადასხვა სიმძიმის ტრავმა მიიღო. Ერთ-ერთი ბარის სახურავის ჩამონგრევის შედეგად ორი ადამიანი, თურქეთის და შვედეთის მოქალაქეები დაიღუპნენ. 6.7 მაგნიტუდის სიმძლავრის მიწისძვრის ეპიცენტრი ეგეოსის ზღვაში, თურქული ბოდრომიდან 10 კილომეტრის, კუნძულ კოსიდან კი 16 კილომეტრის დაშორებით დაფიქსირდა. Ისეთი შთაბეჭდილება იყო თითქოს ჩვენ სასტუმროში მატარებელმა ჩაიქროლა. Შვილს ვუთხარი, რომ ეს მიწისძვრა იყო და გარეთ უნდა გავქცეულიყავით. Საბერძნეთის მთავრობის ოფიციალურმა წარმომადგენელმა დიმიტრის სანაკოპულოსმა განაცხადა, რომ კონსულ კოსზე ამ დროისთვის ვითარება ნორმალიზებულია და ხელისუფლება სრული კონტროლი აქვს აღებული. Მისი თქმით, იმის მიუხედავად, რომ მიწისძვრა ძალიან ძლიერი იყო, კონსულის ინფრასტრუქტურა შენარჩუნებულია. Გზები არ დანგრეულა. Ადგილობრივი საბაჟოს და პორტის შენობების დაზიანების გამო კი საზღვაო მიმოსვლა კონსულსა და მატერიკ შორის დროებით შეწყვეტილია. Ადგილობრივი აეროპორტი სრული დატვირთვით მუშაობს. Turkish მიწისძვრის შედეგად 250-ზე მეტი ადამიანი დაშავდა. Ხუთი მათგანის მდგომარეობა კრიტიკულია. Ამ დროისთვის საავადმყოფოებში მხოლოდ 20 დაშავებული რჩება. Დაყვავ საქართველო. Პირველად საქართველოში საბავშვო ტანსაცმლის კოლექციის ჩვენება გაიმართა. Ღონისძიება აწარმოეს საქართველოს ფარგლებში ქართული სამკერვალო სახლის ATAS ორგანიზებით ჩატარდა. ჩვენებაზე წარმოდგენილი იყო ორიგინალური დიზაინის სკოლის ფორმები და სპორტული ტანსაცმელი. Ძალიან კარგი ღონისძიება იყო, ძალიან კარგად გავარცხე, ძალიან კარგად ვითამაშე და წარმოადგინე ქართული სამოსი. აღნიშნული ღონისძიება ზოგადად მიზნად ისახავს ქართული წარმოების პროდუქციის პოპულარიზებას. საქართველოში არც თუ ისე ბევრია ორიგინალური დიზაინის და ბავშვის მოთხოვნებზე მორგებული ტანის სამოსის ბრენდები, ამიტომ
ჩვენ შევქმნით ისეთი მოდელები, რომლებიც მორგებულია ბავშვის მოთხოვნებზე, რომელიც მორგებულია მათ გემოვნებაზე. დარწმუნებული ვარ, ქართველი მომხმარებელი ამას ძალიან აქტიურად დაიტაცებს, დიდ მოწონებას დაიმსახურებს. ჩავდარე ჩვენება, სადაც ვაჩვენეთ მულტიფუნქციური საბავშვო დასაცმელი და ასევე რაც თავარია სასკოლო ფორმები, რომლის რეალური დეფიციტია საქართველოში და ძირითად სკოლებს შემოაქვს უცხოეთიდან. და რატო უნდა შემოვიდეთ უცხოეთიდან, როცა შეგვიძლია შევუკითოთ ქართულ წარმოებელს 1000 და ვიშლის და შევიძინოთ ქართული ფორმა, რომელიც უფრო მაღალი ხარისხით გამოირჩევა. ზაფხულის დღესასწაული ქეთი მელუა ბლექსი არენაზე. პროექტის ჩეკინ ჯორჯიას ფარგლებში მაყურებლის წინაშე ქართული მომღერალი ბენდთან და გორის ქალთა კამერულ გუნდთან ერთად ხვალწარსდგება. დღეს მუსიკოსმა შეკვეთილში გენერალური რეპეტიცია გაიარა. გორის ქალთა გუნდთან ერთად გვექნება აი უნიკალური მომენტი თვითონ კონცერტში, მაგრამ დანარჩენი კონცერტი იქნება ჩემი ბენდთან ერთად. და ეს ბენდი არის აი ტრადიციული როკის სეტაპ: ბარაბანისტი, გიტარისტი, კიბორდისტი და ბასისტი. ხო და ვიმღერებთ სიმღერებს აი ჩემი პირველი 6 ალბომიდან, ის სიმღერები როგორც Closest Thing to Crazy და 9 Million Bicycles. მე და ქეთი შევხვდით ერთმანეთს 2015 წელს და იქიდან მოყოლებული ფაქტიურად პირველივე დღეს მივხვდით, რომ ერთად უნდა ყოფილიყავით და იმის მერე სულ ერთად მუშაობთ, ასე ვთქვა, და ძალიან დიდი შრომა გვაქვს ერთად ჩადებული ამ პროექტისთვის, რომლითაც ევროტური მოვიარეთ და თუნდაც ეხლაც ჩვენ მემზადებოდით ინტენსიურად, მიუხედავად იმისა, ქეთი აქ არისო. ბოლო ტექნიკური სამუშაოები მიმდინარეობს ფლექსი არენას სცენაზე, უკვე ჩამოსულია და ადგილზეა გორის ქალთა გუნდიც. პირველად იმომზადება გაიარა ქეთი მელუამ ჩვენ სცენაზე. ვფიქრობთ, რომ ხვალინდელი კონცერტი ძალიან საინტერესო და დასამახსოვრებელი იქნება ჩვენი მსმენელისთვის. ექსკლუზიურად TV პირველის ეთერში ბალტის სანაპიროზე მიმდინარე ლაიმა რანდევუს 4-დღიანი დაუვიწყარი ფესტივალი დღესაც გრძელდება, რომელშიც მონაწილეობა სხვა ქვეყნის მომღერლებთან ერთად ქართული შემსრულებლები ნანი ბრეგვაძე, ვახტანგ კიკაბიძე, ეკა მამალაძე და ქართული ჯგუფი კვინტენსი იმღერებენ. ქართული მომღერლები ლატვიაში უკვე გაემგზავრნენ. ფესტივალი 2014 წლიდან ტარდება და მასში ლატვიის, უკრაინის, საქართველოს, შვედეთის და სხვა ქვეყნის ცნობილი მომღერლები მონაწილეობენ. TV პირველის მაყურებელი ფესტივალის კიდევ ერთ დაუვიწყარ საღამოს დღეს და 23 საათზე იხილავს. ძალიან ბევრი ისეთი ნაცნობი სახეობები ჩამოიყვანა. ლაიმა. ჩვენ მერე მაგის მერე კიდე ბაქოში ტარდება ეს ფესტივალი ჟარა. იქ უნდა წავიდეთ. რა, როდესაც ვატონ ბოტიკავიდესთან ერთად ვიტრინა. უკვე კარგი განწყობა გაქვს და იმალაში ნარი ბრეგვაზე რომ გელოდება და ეგ ლაიმა ვაიკულე და რაც შეეხება სიმღერას, სიმღერა ჯგუფი გამოვა 22-ში და 23-ში შეასრულება ლაიმასთან ერთად დუეტი. ეს ფესტივალი საჭიროა, სადაც ბუბა ჩადის. საინფორმაციო გამოშვება დღეს ამით დასრულებულია. მე ხვალამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.